მიუხედავად იმისა, რომ უაღრესად დაძაბული პოლიტიკური ვითარება და აგეკარცხულობა უცდება პოლიტიკური პროცესი საერთოდ მოკლა, მე მაინც გადავწყვიტე, რომ გადაცემის მეორე ნაწილი დაუთმოს სხვა თემას, ჩემი აზრით არანაკლებ საინტერესოს და ასევე ჩემი აზრით მეტად საყურადღებოს. ოღონდ, ჩემ და სამწუხაროდ ამ კონცეპტუალურ თემას წარმოგიდგენთ დღეს, ყოველ შემთხვევაში წარმოგიდგენთ მხოლოდ ნაწილობრივ. ამჯერზე მე ვერ მეყოლება რესპონდენტი და ამ ეტაპზე მე რესპონდენტის გარეშე წარმოგიდგენთ, მხოლოდ ჩემს მონოლოგს წარმოგიდგენთ და უფრო ფართოდ მიუბრუნდები ამ თემას სხვა დროს შესაძლებლობისთანავე. და ეს კონცეპტუალური მრავალწახნაგოვანი თემა, აი ეს, გვჭირდება ჩვენ თუ არა ენერგოუსაფრთხოება. რასაკვირველია ამ რიტორიკულ კითხვაზე რაღა დაგიმალოთ და მეც ვიცი თქვენი პასუხი და თქვენ სავარაუდოდ იცით ჩემი, თუმცა ამ კითხვას მოსდევს მეორე შეკითხვა: თუ ის ენერგოუსაფრთხოება, ენერგოდამოუკიდებლობად წოდებული, არასწორად წოდებული გვინდა, რას და როგორ ვაკეთებთ იმისათვის, რომ ხსენებული ენერგოუსაფრთხოება უზრუნველყოთ? ჩემი პასუხი ასეთია, ცოტა ძველ ქართულად გეტყვით: ვაგლახ, რომ ბევრს არც არაფერს. და ხვდებით ალბათ, რომ განსახილველი თემის ინსპირაცია ნამახვანჰესი და მასთან დაკავშირებული პროცესებია, თუმცა მხოლოდ ნამახვანჰესზე არ ვსაუბრობ დღეს და ახლა, და ვცდილობ უფრო ფართოდ წარმოვადგინო ეს თემა, ენერგოუსაფრთხოება. რაც შეეხება კონკრეტულად ნამახვანჰესს, ვიტყვი რამდენიმე სიტყვას, რამდენიმე წინაადებას, ვიტყვი იმასაც, რომ უახლოეს მომავალში სტუდიაში ვეპატიჟები ღიად ვამბობ ამას ჰესის მოწინააღმდეგეებსაც და მომხრეებსაც, ეკოლოგებს, ეკონომისტებს, უსაფრთხოების სპეციალისტებს, მოკლედ ყველას, და მათ შორის თურქული კომპანია ენკას წარმომადგენლებს, რომლებთანაც თუ ისინი დაგვთანხმდებიან ამ ინტერვიუზე, მექნება ღია და დაუფარავი კითხვები, რომლებიც დაგროვდა და რომლებიც რასაკვირველია საპასუხოა. ასევე სტუდიაში ვეპატიჟები თურქეთის ელჩს, ფატმა ჯერენ იაზგანის და მეასეთ ვეპატიჟები საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს, მართლა მეასეთ, რომლებსაც ასევე აქვთ საპასუხო არაერთ კითხვაზე. ეს პოლიტიკური თემაა, რასაკვირველია, მაგრამ კონკრეტულად ნამახვანჰესზე მექნება რამდენიმე მძიმე შეკითხვა. რაც შეეხება ჰესს, თავრობას მხოლოდ ის დაუჩემებია, რომ ნამახვანჰესი, აი კანცელარიის შენობა, ნამახვანჰესი უნდა აშენდეს და მას ხელისუფლებას პასუხობენ ასე: ვერ აგაშენებინებთ ეს, ვერ აგაშენებინებთ. და მიუხედავად იმისა, რომ პირადად მე არ დავმალავ ამას, ღიად გეტყვით, დაუფარავად ვიტყვი, ვარ ენერგოდამოუკიდებლობისა თუ ენერგოუსაფრთხოების განმტკიცების შესაბამისად. ყველა ჰესის ქარის სადგურის მზის ენერგიის გამოყენების და საერთოდ შენების მომხრე მაინც ვამბობ: გარეთ 21 საუკუნეა და არა მე-20. დამოუკიდებელი საქართველოა და არა საბჭოთა. ფორმალური თვალსაზრისით მაინც ვცხოვრობთ დემოკრატიულ სახელმწიფოში. ისე ამ დემოკრატიას რა უთხარი რამდენიმე ხნის განმავლობაში ჩვენში მიმდინარე პროცესების გათვალისწინებით, მაგრამ ფორმალური თვალსაზრისით ჩვენ ვცხოვრობ დემოკრატიულ საქართველოში, დემოკრატიულ სახელმწიფოში. და თუ მოქალაქეებს, ოღონდ გულახდილ და ინფორმირებულ და არაანგაჟირებულ მოქალაქეებს, აქტორებს, მოკლედ თუ მოქალაქეებს რამე არ სურთ, ერთ შემთხვევაში გზა, მეორე შემთხვევაში სახლი, მესამე შემთხვევაში ესი, ვერც ვერაფერი აშენდება ამ ქვეყანაში, რაც არ უნდა მომხრე ვიყო პირადად მე, რიგითი მოქალაქე თუ მაგალითად ქალბატონი თურნავა, რომელიც ასევე ფორმალურად ყოველ შემთხვევაში მომხრეა იმის, რომ აშენდეს ეს ხესი, კონკრეტულად ნამახვანს გულისხმობს ძალით, იძულებით, სპეცრაზმით, დაშინებით და ასე შემდეგ. პირადად მე პროექტის განხორციელება რაღა დაგიმალოთ და წარმოუდგენელი მგონია, მიუხედავად იმისა, რომ გულახდილად გეტყვით, ამ ხესის აშენების მომხრეც ვარ. არ დამძრახოთ ახლა ფეისბუქ ტროლებმა, ბოტებმა თუ გულახდილმა მოქალაქეებმა. თუ მოქალაქეებს არ სურთ ესი და მან ესმა უნდა შეიწიროს ჩემი და რომელიმე ჩემივე მეგობრის, ოღონს ესის მოწინააღმდეგის თანხმობა, სამოქალაქო თანხმობა და შიდა მშვიდობა, პირადად მე მზად ვარ დავიხიო უკან და ვთქვა: თქვენ იყავით მეგობრებო, კარგად, კონკრეტულად ნამახვანჰესით წაუღია წყალს და ყველა სხვა პროექტიც. ოღონდ, აი ეს ოღონდ არის მოსვენებას რომ არ მაძლეს პირადად მე და რამდენიმე კითხვას ბადებს: ვინც აპროტესტებს კონკრეტულად ამ ხესის და ზოგადად ესების მშენებლობას, ყველას საკითხული აქვს თუ არა ხელშეკრულება? მე გავეცანი,
იცი თუ არა, რომ საკმაოდ დიდია რუსეთიდან ელექტროენერგიის იმპორტის მსურველთა ინტერესი ამ პროტესტში? იცით თუ არა, რომ თუ ენკასთან ხელშეკრულება ჩაიშალა საერთაშორისო კომპანიასთან, თურქულს რომ უწოდებთ ხოლმე, მართლაც არის თურქეთში დაფუძნებული ეს კომპანია, მოკლედ თუ ჩაიშალა, ანუ თუ გაუქმდა სახელმწიფოს, ანუ მე და თქვენ რეალურად $400 მილიონი გადახდა, მოგვიწევს სახელმწიფოს, მოუწევს. და მთავარი კვლავ ვიმეორებ, წყალსაც წაუღია ეს ნამახვანჰესი საბოლოო ჯამში და ყველა სხვა ჰესიც. ოღონდ თუ ყველაფერი წყალმა უნდა წაიღოს, როგორ უნდა უზრუნველყოთ ჩემს მიერ უკვე ხსენებული ენერგოუსაფრთხოება, ვინმე მამიხსნას ეს ენერგოდამოუკიდებლობა? ანუ როგორ უნდა მოახერხოთ ისე, რომ ბაზარზე და გაცილებით ძვირად არ ვიყიდოთ მეტწილად და უმრავლეს შემთხვევაში სწორედ რუსული ელექტროენერგია? მე ამ კითხვებზე გულწრფელად გეტყვით, პასუხი არ მაქვს. ახლა კი ვიდრე რამდენიმე ასევე სერიოზულ კითხვას დავსვამდე, კიდევ 2-3 აზრი უნდა გაგიზიაროთ კონკრეტულად ნამახვანჰესზე. მთავრობის დირექტივა აკიგით ხარით არის ასეთი: ჰესი უნდა აშენდეს, თუმცა ვიდრე ამ წინადებას წარმოთქვამდა, იტყო და წარმოთქმამდე, ხელისუფლებას რა თქმა უნდა ადგილობრივთა განწყობები უნდა სწოდნო და კომუნიკაცია უნდა დაემყარებინა მოქალაქეებთან, რისკები უნდა გაეთვალა. და რაც უფრო მთავარია, ერთის მხრივ თუ ჰესების აშენებას ლობირებდა, მეორე მხრივ მათთან არ უნდა დაემყარებინა საქმიან საქმოსნური კონტაქტები, რომლებიც რეალურად ნამახვანჰესის ჩაძირვას იმპორტის პატიოსან მოქალაქეებზე არ საუბრობ, არა პატიოსან პროტესტანტებზე არ საუბრობ, საუბრობ ადამიანებზე, რომლებიც იმპორტის, ვიმეორებ, იმპორტის ზრდის მიზეზით ცდილობენ ამ ნამახვანჰესის პროექტის ჩაშლას. აი ამას რომ გააკეთებ და მხოლოდ შემდეგ უნდა დაეწყო მთავრობას ოფიციალური პროცედურები და ეს ქართული ოცნების მთავრობას, აი მთავრობას, ვერც ოპოზიციას რომ ვერ ესაუბრება და საერთაშორისო იზოლაციისაკენ რომ მიაქანებს ამ ქვეყანას, რეალურად სამწუხაროდ ეს არ გაუკეთებია და მეტიც, პრაქტიკულად ყველა პრობლემა, რომელიც უკვე შემდგომ წარმოიშვა, მან, ანუ მთავრობამ, მაღალი რეპუტაციის თურქულ უფრო ზუსტი რომ ვიყო, საერთაშორისო კომპანია ენკას შეატოვა კი არა ბოდიში ჟარგონისთვის შეტენა. პრობლემაა ენკამ მოაგვაროს. ხომ ისაა ინვესტორი? ზუთხი იღუპება? ენკამ მოაგვაროს. ხომ ისაა ინვესტორი? ტვის შეექმნება? პრობლემაა ენკამ მოაგვაროს. ხომ ისაა ინვესტორი? ესაა სტრატეგია საქართველოს ხელისუფლებისა. ოღონდ ამას რო ვამბობ, ენკას კი არ ვიცავ რეალურად, უბრალოდ თავრობის მიდგომაზე ვსაუბრობ და ვხსნი, რომ ეს ზოგადად ინვესტორებისთვის პრობლემათა შეტენვის პოლიტიკა უკვე საგრძნობი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში და საგრძნობი მიდგომაა ჩვენს ქვეყანაში. შედეგად იქნება მეტწილად რუსული მითები ამ ინვესტორებზე, ამგვარ ინვესტორებზე, ხოლო ხელისუფლება არც მითებს ანგრევს და ინვესტორებსაც უყურადღებოდ ტოვებს. დიახ, ინვესტორებს ტოვებს ხელისუფლება, ყველას ენკას არ გულისხმობ. დიახ, ხელისუფლება ბევრ საკითხში იბანს ხელებს და იბანა ამ შემთხვევაშიც და ახლა თავადაც ეჩეხება ამ პრობლემებს, თავადაც ისმენს ამ წინადებას, ნამახვანჰესი ვერ აშენდება. აქვე ვიტყვი, რომ ჩემი აზრით ხელისუფლებას ღიად უნდა დაეფიქსირებინა დეპუტატებს, მინისტრებს, პოზიცია ზოგიერთი პროტესტანტის ქსენოფობიური გამოხდომების წინააღმდეგ. აპროტესტეთ, მართლაც აპროტესტეთ, რამდენიც გინდათ, დემოკრატიულ ფორმალური თვალსაზრისით სახელმწიფოში ვცხოვრობთ, მაგრამ ეს თურქებო წაეთრიეთ საქართველოდან არის ქსენოფობია და რუსეთობა. ეს უნდა ეთქვა რომელიმე მინისტრს, ვიმეორებ, დეპუტატს, გადაწყვეტილებათა მიმღებ პირს. მეორე მხრივ, როდის გამიჯნია ლევან ვასაძეობას თუ ქართულ მარშებს ხელისუფლება, ახლა რომ გამიჯნო და როდის გამიჯნია, რომ ახლა ეთქვა ამგვარი რიტორიკისათვის უარი და ეთქვა, რომ ეს ცუდი და ძალიან ცუდია, არც არასოდეს და ამდენად არაა გასაკვირი, რომ არსებობენ ჰესის მოწინააღმდეგე იდუმალი პერსონებიც,
და მისი ხელისუფლების დუმილია გასაკვირი ამ შემთხვევაში და არა ის, რომ არსებობენ პირები, რომლებიც არჩანან, რომლებსაც სურთ რუსული ელექტროენერგიის შემოტანა საქართველოში, არ იმპორტის გაზრდა და გაზრდა ადგილობრივი წარმოების შემცირების ხარჯზე. რაც შეეხება ენკას, ოღონდ ისე, რომ მის დაცვაში კვლავ მინდა გავიმეორო, არ გადამივიდეს. ჯერ ერთი ვიმეორებს წინადადებას მის წარმომადგენლებს ღია ეთერში და მეც მაქვს ძიმე კითხები მათთან, ვეპატიჟები აქ ამ სტუდიაში, როცა უნდათ, დაახლოებით ორ კვირაში, სამ კვირაში, და რა საკვირველია, მექნება ის შეკითხვებიც, რომლებიც პატიოსან მოქალაქეებს ხაზს უსვამ, აწუხებთ ამ პროექტთან დაკავშირებით. და მეორე, ობიექტურობისათვის უნდა ვთქვა პირადად, მე ამ კომპანიის რეპუტაციაში ეჭვი არ მეპარება, იმიტომ რომ ქექე და მოვქექე, რომ 90-იან წლებში ის, ანუ ეს კომპანია, ბრიტიშ პეტროლიუმის ქვეკონტრაქტორი იყო და უზარმაზიარი წვლილი შეიტანა ბაქო თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენის მშენებლობაში. გარდა ამისა, მას ენკას მაგალითად ჰოლანდიაში აშენებული აქვს უზარმაზარი თბოსადგური, სოფლიოს რამდენიმე მსხვილ ქალაქში აშენებული აქვს აეროპორტები, ცათამბჯენები, ბოლო-ბოლო მთელი მსოფლიოს მასშტაბით მას აშენებული აქვს შეერთებული შტატების 26 საელჩო კითხვა მაქვს უბრალოდ, აი ეს რო ვებრძვით ამ ენკას, უმაღლესი კვალიფიკაციის და რეპუტაციის რომ არ იყოს ხსენებული ენკა, როგორ გონიათ, ანდობდნენ თუ არა ამერიკელები მას შეერთებული შტატების საელჩოების აშენებას და სისტემის შექმნას, ბევრ მათ შორის არც თუ სტაბილურ სახელმწიფოში. მე მგონია, რომ არ ანდობდნენ. და ბოლოს კიდევ ორი პასაჟი ამ თემაზე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ კონკრეტულ ჰიდროელექტროსადგურში 800 მილიონის დოლარის ინვესტიციას აპირებდა თუ აპირებს ენკა. თუ მიზეზთა გამო, კვლავ გავიმეორებ, ეს პროექტი ჩაიშალა ან შეჩერდა, 400 მილიონი გვექნება გადასახდელი ჩვენ. საქართველო არა მარტო დაკარგავს 800 მილიონს და შესაბამისად უკვე მერე 400 მილიონს, არამედ ამ კომპანიის ასარგებლოდ თქვა ვიმეორებ 400 მილიონი იქნება გადასახდელი. და ეხლა სხვანაირად ვიკითხავ, გვაქვს თუ არა დასაკარგი 800 მილიონი დოლარი, თუნდაც 80 მილიონი, 8 მილიონი, 800 000, 80 000 თუ 8000 დოლარი, თუნდაც გვაქვს თუ არა დასაკარგი, თუნდაც მცირე ინვესტიცია იმ პირობებში, როდესაც ისედაც უუნარო მთავრობის პირობებსა თუ პანდემიის ქვეყანაში ინვესტიცია პრაქტიკულად რომ არ შემოდის იმ ქვეყანაში, ცხოვრობთ ახლა ჩვენ და არ ხორციელდება არანაირი ინვესტიცია, მე მგონია რომ არა გვაქვს. და კვლავ ვიმეორებ, არა მხოლოდ იმიტომ, რომ 800 მილიონი ასე ბოდიში და არ ყრია, არამედ იმიტომაც, რომ არავინ იხედება ჩვენსკენ, ისედაც არავინ იხედება, და ეს პრეცედენტი, აი ამ ენკას გაშვებისა, კიდე უფრო გააუარესებს საქართველოს ისედაც უმძიმეს საინვესტიციო კლიმატს. კიდევ მეტი ამერიკელი, ფრანგი, გერმანელი და თურქი შეიკავებს თავს შემოსვლისაგან და შესაბამისად მეტი და მეტი სიდოროვი, პეტროვი თუ ივანოვი გაჩნდება ჩვენს ბაზარზე. აი რუსულ რუბლები, რუსული რუბლები რომ შემოვაქვთ ისინი და მომიტევეთ ეს გვახდლად გეტყვით, ეს კარგი სულაც არ არის. ვერ ხედავ რა მთავრობის მიერ საკითხის გააზრების სურვილს, კონცეპტუალური გააზრების სურვილს, ვუბრუნდები მთავარ სათქმელს და მთავარ კითხვას. არა კონკრეტულ ეს, არამედ თემას, ენერგოუსაფრთხოება, ენერგოდამოუკიდებლობა კი არა, ენერგოუსაფრთხოება. და კვლავ კითხულობ, ჭირდება თუ არა ეს ენერგოუსაფრთხოება, ჭირდება თუ არა აქ ამ ქვეყანაში გამომუშავებული ელექტროენერგია, რათა არ ვიყოთ დამოკიდებული პუტინის რუსეთზე, კვლელი პუტინის რუსეთზე, როგორც ელექტროენერგიის მთავარ იმპორტიორზე. და ეს ელექტროენერგია, როგორცაც რუსეთი ჩვენზე ყიდის, მის ხელში თუნდაც მომავალში არ იქცეს, ბერკეტად კი არა იარაღად ჩვენს წინააღმდეგ, და რომ მიქცევა, ეს თქვენ კარგად იცით. ახლა ვისაუბროთ რიცხვებზე, რიცხვებით ვისაუბროთ. საქართველო ყოველდღიურად მოიხმარს, ამოვიწერე, 1800-მდე მეგავატ ელექტროენერგიას, მათ შორის იმპორტი შეადგენს 1100 მეგავატს, ხოლო რუსეთიდან იმპორტი შეადგენს 611 მეგავატს. მეტიც, ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, რუსული ინტერრაო გეგმავს კიდევ უფრო გაზარდოს ელექტროენერგიის იმპორტი საქართველოსთან, და თუ 2020 წელს მან საქართველოს
560 580 მილიონი კილოვატ-საათი მიაწოდა, უკვე წელს დაახლოებით 60%-ით მეტის მოწოდება ჩვენთვის აქვს დაგეგმილი ამ კომპანიას. აი ამ პირობებში გვიწევს ფიქრი და ბრძოლა ყველას, მათ შორის ერთმანეთთან ბრძოლაც გვიწევს და ვერ ვიაზრებთ, რომ ენერგოუსაფრთხოების ყველა პროექტის ჩაშლა შედის და მომავალში შევა სწორედ რუსეთის ინტერესში, ამას ვერ ვიაზრებთ კონცეპტუალურად. და სულ ბოლოს თქვი და კვლავ ვიმეორებ ჩემს ედიტორიაში, მხოლოდ ნამახვანჰესზე არ ვსაუბრობ, მეთქი და ასეც არის, თუმცა ვიმეორებ აბსოლუტურად თუ არა ერთგვარად მესმის პატიოსანი და არაანგაჟირებული იმ მოქალაქეებისა, რომლებიც აპროტესტებენ ამ ხესის მშენებლობას. მე მათაც ვეპატიჟები სტუდიაში. მესმის ჰუმანიტარული არგუმენტები, ეკოლოგიური არგუმენტები, არგუმენტები ერთხელ უკვე ხსენებული ზუთხის თუ ტვიშის გადარჩენის მოთხოვნით თუ აუცილებლობის მოთხოვნით. ყველაფერზე აქვს საპასუხო ენკას ცალკე და ცალკე სახელმწიფოს. მეორე მხრივ, თუ პასუხების შემდეგაც მოქალაქეები ჰესის აშენებას სიკვდილამდე გააპროტესტებენ, ძალით, იძულებით, ვერანაირ ჰესი რომ ვერ აშენდება და არ უნდა აშენდეს, ეს კარგად მესმის. თუმცა ისევ და ისევ ეს თუმცა რა უნდა გავაკეთოთ მზარდი მოხმარებისათა, მზარდი რუსეთიდან მზარდი იმპორტის პირობებში, მე კარგად არ მესმის. რა თქმა უნდა, პასუხგასაცემია ეს კითხვა და მათ შორის იმ პირთა მხრიდანაც მომიტევეთ, რა საკვირველია უნდა ვთქვა ესეც, ვინც აპროტესტებს კონკრეტულად ნამახვანჰესის მშენებლობას და როცა ამ თემას მიუბრუნდები რამდენიმე ხანში, თქვათ ორ კვირაში ან სამ კვირაში, ცხადია ვიკითხავ მათი მისამართითაც, როგორ, რა გზებით უნდა შევამციროთ ეკოლოგიური სირთულეების რისკები, მაგრამ ვიკითხავ ამასაც, თქვათ და მართლა ვერ და არ აშენდა, მარტო ნამახვანჰესი კი არა, სხვა ხესებიც, საერთოდ თუ არც ვიტყვით ყველაფერზე, თქვათ ჰიდროენერგიის გამოყენებაზე, რა გზა რჩება იმისთვის, რომ ეს ენერგოუსაფრთხოება უზრუნველყოთ? მე პასუხი არ მაქვს. ამ თავრობას რომ ვუყურებ, არაფერი ვიცი, გულწრფელად გეტყვი, არც ის ვიცი ამ თავრობას რა პასუხი აქვს ამ ყველაფერზე. მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ამასობაში მე და გირჩევთ ნახოთ გვანცაფოცხვერია სიუჟეტი, თუმცა ვთხოვ ახლა მე ჩემს ტექნიკურ სამსახურს, რომ გვანცაფოცხვერია სიუჟეტის შემდეგაც დაახლოებით 20 წამი შევალ ეთერში, რაღაცა დამრჩა სათქმელი. მოკლედ, ეხლა გვანცაფოცხვერია სიუჟეტი თემაზე, რა ხდება შვეიცარიაში ესებთან მიმართებაში, იქ ფთაგორიან ევროპულ ძლიერ კარგ სახელმწიფოში პირიქით ემხრობიან ხესების მშენებლობას და უფრო ატომურ ელექტროსადგურებს ებრძვიან, აპროტესტებენ. თუმცა ეს იქაა, ხოლო აქ დიალოგს და უღალავ დიალოგს ალტერნატივა არ აქვს და ეს ყველამ ვიცით, თუმცა დიალოგებზე სწორედ ხელისუფლება ამბობს უარს უკლებლივ ყველასთან. მოკლედ, დიალოგზე კიდე ვისაუბრებთ ჩვენ, ახლა ხესებთან დაკავშირებით გვანცაფოცხვერია სიუჟეტი, მერე მე დაუბრუნდები დაახლოებით 20 წამით ეთერში, რაღაცას ვიტყვი და მერე უკვე მომავალ პარასკევამდე დაგემშვიდობებით. თქვენ ახლა კადრში გრანდ იქსენსის კაშხალს ხედავთ. მასშტაბებიდან გამომდინარე, ის მსოფლიოში ყველაზე დიდ ჰესებს შორისაა. ვალეს კანტონში მდებარე 285 მეტრის სიმაღლის კაშხალი 4 ჰიდროელექტროსადგურს კვებავს. მისი საერთო სიმძლავრე 2069 მეგავატია, რომელიც დაახლოებით 2000 გიგავატ-საათში ენერგიის გენერირებას ახდენს. ეს 400,000 სახლისთვის საკმარისი ელექტროენერგიაა. ალპებით გარშემორტყმულ შვეიცარიაში მსგავს კაშხლებს მდინარეებსა თუ ტბებზე ბევრგან შეხვდებით. ევროპულ ქვეყანაში სულ 650 ჰიდროელექტროსადგურია, მათი საერთო სიმძლავრე კი დაახლოებით 300 კილოვატს შეადგენს. ვინაიდან შვეიცარიაში საკმარისი წიაღისეული საწვავი არ არის, ჰიდროენერგეტიკა მეოცე საუკუნის დასაწყისში ქვეყნის ელექტრიფიკაციის ძირითადი წყარო გახდა. როგორც ცნობილია, პირველი სადგურები ჯერ კიდევ 1910 წლამდე მდინარე აარესა და რაინზე გაკეთდა. ოქროს ეპოქად კი, რა თქმა უნდა, 50-იანი 60-იანი წლებია მიჩნეული. შვეიცარიაში არსებული ჰიდროელექტროსადგურების მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ ამ დროს აშენდა. 60-იან წლებში პირველმა ატომურმა სადგურმა დაიწყო ფუნქციონირება. მომავალში კი მას კიდევ რამდენიმე დაემატა. თუმცა ჰიდროენერგიას პირველობა მაინც ვერ წაართვა.
Hidroenergetika Schweizariaši dghemde energiis mtavari tsqaroa 36 teravatsaatis energiit. Is dasavlet Evropis kveqanaši elektroenergiis mtliani tsarmoebis titkmis 60% sheadgens. Es machonebeli ki momovalshi kidev upro gaizrdeba. Ურიეთას 11 წელს ფუკუშიმას ატომურ სადგურზე მომხდარი ინციდენტის შემდეგ შვეიცარიასა და სხვა ქვეყნებში ატომური ენერგიის წინააღმდეგ მასობრივი საპროტესტო გამოსვლები დაიწყო. 2016 წელს შვეიცარიის პარლამენტმა მიიღო გეგმა სახელწოდებით ეროვნული სტრატეგია 2050, რომელსაც 2017 წელს რეფერენდუმის საშუალებით მოსახლეობამაც მხარი დაუჭირა. ეროვნული სტრატეგია 2050 ატომურ ენერგიაზე ეტაპობრივად უარის თქმას გულისხმობს. მისი დეფიციტი კი რეგენერაციული ენერგიით უნდა ჩანაცხდეს. ეს არის მზის და ქარის ენერგია, თუმცა ყველაზე დიდი წილი, რა თქმა უნდა, წყლის ენერგიაზე დამყარდება. როდესაც შესაძლებელია ენერგია გაცილებით უფრო უსაფრთხო მეთოდებით მივიღოთ, ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. სწორედ ამიტომ რეფერენდუმის დროს მე მხარი დაუჭირე ახალ სტრატეგიას, რის შემდეგაც ეტაპობრივად დაიწყო სამუშაოები იმისთვის, რომ ატომური ენერგია რეგენერაციული ენერგიით ჩანაცვლდეს. ჩვენ ვიცით, რომ ამას 10 წლეულები დასჭირდება, თუმცა საბოლოო შედეგი მომავალი თაობებისთვის გაცილებით უფრო უსაფრთხო გარემო იქნება, რასაც მზის, ქარის თუ წყლის ენერგია უზრუნველყოფს. ეს კი ყველა ქვეყნისთვის უპირველესი უნდა იყოს. ამგვარად ჰიდროენერგეტიკა კვლავ შვეიცარიის ენერგოპოლიტიკის ყურადღების ეპიცენტრშია. მომდევნო წლებში ევროპულ ქვეყანაში აღნიშნული სფეროს გაფართოება უკვე იგეგმება. ეს კი უკვე არსებული სადგურების ოპტიმიზაციით და ახალი სადგურების მშენებლობით მოხერხდება. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ პოლიტიკური პროცესები მიმოვიხილეთ, ხოლო მეორე ნაწილში ჩვენ ენერგოუსაფრთხოებაზე ვისაუბრეთ. მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტი. ტექნიკო პერსონალს ვთხოვე, რომ ამ სიუჟეტის შემდეგაც მე გამოვჩენილიყავი ეკრანებზე და დაახლოებით 10 წამი კიდევ მივიპყრობ თქვენს ყურადღებას. გუშინ, დღეს კი არა, უკვე გუშინ, ორი ადამიანი გარდაიცვალა, დათა პაპა გარდაიცვალა და მეგი ბაქრაძე გარდაიცვალა, აი ეს ექიმი, რომელიც აიცრა ახალციხეში და რომელიც ამბობდა, რომ ვაქცინის გაკეთება არის აუცილებელი. და დათა პაპა გარდაიცვალა, უდრეკობის სიმბოლო, ბოლო წლების ერთ-ერთი სიმბოლო ჩვენ სინამდვილეში. ამის გამო დავბრუნდი მე ეთერში. მე მინდა გამოთქვა მწუხარება ამ ორი ადამიანის გარდაცვალების გამო, ამ ორი გმირის გარდაცვალების გამო და სწორედ იმის გამო, რომ ესეთი ადამიანები არსებობენ ამ ქვეყანაში. თქვა შემდეგი სიტყვები: ღირს, რასაკვირველია, ღირს ამ ქვეყნისთვის ბრძოლა, დაუღალავი ბრძოლა, ბრძოლა ყოველდღიური, ბრძოლა იმისთვის, რომ ეს ქვეყანა იყოს ნორმალური, განვითარებული, დემოკრატიული და დასავლური სივრცის და არა რუსული სივრცის ნაწილი. დათა პაპას და მეგი ბაქრაძეს გაუბარჯოთ. ნახვამდის.